აძლევთ საუბარს საზაფხულო ტენდენციებზე და სტუდიაში ორი უძვირფასესი ადამიანის შემოგვერთდა, მსახიობი მარიკა გოგიჩაიშვილი და მომღერალი ეკა მამალაძე, ჩვენი ძალიან საყვარელი სტუმრები, გამორჩეულები და ამიტომაც ბოლო გადაცემას თქვენს გარეშე. დიახ, ვერ ჩავატარებდით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და თან საოცრად გემოვნებიანები ნათელა, ამიტომაც არიან ამ თემაზე ჩვენი სტუმრები გარდა სხვა სიკეთეებისა და თქვენი აზრი გვაინტერესებს. რამდენად ითვალისწინებთ ტენდენციებს, თუ მიყვებით ფეხდაფეხ, თუ თქვენ რაც მოგწონთ, იმას იცვამთ ხოლმე და თან აი რო გიყურებთ და გაგწერთებით, საკუთარი იმიჯი გაქვთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სტილი ნაპოვნი ხო, იმიტომ რომ როგორ კარგად მიცნო. ხო, რეალურად ასე. არა, მართლა. მოდას მიყვებიან ჩემი შთამომავლები და მე ჩემი სტილი მაქვს. ესე იგი, ზედმეტად გადაპრანჭული არ მიყვარს, რაღაც უფრო აკადემიური, უფრო რა, ეგრე არ მაცვია. არა, მე ვერ გაფასებ, რომ რა კარგად ხო, გამოიყურებით და გაცეს სტილი. მირჩევნია, რომ აი ესე ჩემი მას, რომ ასაკთან შესაფერისი და ასე შე. შავთეთრი არის თქვენი საყვარელი? შავთეთრი უფრო, კი, უფრო ხო. უფრო კომფორტულად გწნობ. თვითონაც შავი ვარ და სადღაც თეთრს რო გაურევ ხოლმე. გამოვანეთ. ბარიში ბრძანდებოდით ახლა ხან, გვაინტერესებს. გაჩვენამდე ხორი და ეგაბავი. ხშირად დაბრძანდებით ბარიში ობიექტური მიზეზების გამო, მაგრამ გვაინტერესებს ახლა თუ რაღაცა გამოკვეთილი ამ მიმართულებით რო ვისაუბროთ. ამ მიმართულებით. ახალი ტენდენციები თუ მოგხვდათ თვალში, რომელიც მოგეწონათ, რომელიც არ მოგეწონათ? კი ბატონო, ძალიან საინტერესო. დავდიოდი. მოდის დედაქალაქიან. დიახ, დავდიოდი გამოფენებზე ვიყავი. ნახე ძალიან საინტერესო და კარგი რაღაცეები, მაგრამ აი ძირითადი მასა პარიშშიც არის ძალიან აი ციტრო, სადა, უბრალო. ჩემ შვილიშვილს გოგოს ვერ გავხადეთ სპორტიული შარვალი და მაისური. დადისა, ხო, აი ესე, აი რაც უფრო კომფორტულია, იმითი არიან უფრო მეტად დაკავებული და მე სადაც დავდიოდი, იქ კიდე მოგეხსენებათ ძირითადად. ნუ აი არანაირად გამორჩეულები რო არიყვნენ. ჩვენთან როგორც დავდივართ თბილისში, აი ესე არიან, ისე რომ დიდი განსხვავება არ არის. მე თბილისში ძალიან ამაზად. ძალიან, ხო, ნუ ან კუჩის მოდა რაღაც განსაკუთრებულია ჩვენთან, ხო? აი თვალშისაცემია და მომწონს ხოლმე, ხო? მე იცი რა, წელს ჩემი სიხარული ის იყო, რომ ჩემი შვილიშვილი წელს მოეწყო ძალიან პრესტიჟულ. აი მე გილოცავ. აი ამითი ვიყავი ძალიან ბედნიერი. ძალიან მაგარი ამბავი. გილოცავ და დიდ წარმატებას ვუსურებ, რა თქმა უნდა. ეკა, არ ვიცი უსმენდი თუ არა, ნათელა საუბრობდა, რომ თეთრი, აი ზემოდანაც თეთრი, შარვალიც თეთრი არის, თეთრი. ხო, აი ამაში ესაა. გადაიცემ, რომ შავებით მოვიდა. ეკა იყო ყოველთვის ასეთი. წინ უსწრებდა დროს ამ მიმართულებითაც, ნამდვილად ასეა ყოველთვის დახვეწილი, ყოველთვის გემოვნებიანი და გამორჩეული, ნამდვილად და დასამახსოვრებელი. ეს ცალკე ის არის. ნანისი და ეკასი სასცენო კიდე ასე ვთქვათ სხვა ხაზი არის, ხო, მართალია, ნათლადამე თანხმება სასცენო იმიჯი და დიახ. ეს არის ეს. ხო და საიდან მოვიდა ეკა ეს ყველაფერი? ნანის გასვლიდან მოვიდა. არ ვიცი, იცი დედაჩემ ძალიან ხშირად ეკითხებიან, რომ აი თქვენი ვინ იყო ან დიზაინერი და არავინაც არ იყო, მაგრამ დაკვირვებული იყო, კარგი გემოვნება თუ გაქვს და ეს არ არის, რომ აი მე მოვიფიქრე, არა, ყოველთვის იცი ადამიანს შველის ის, რომ დაეკითხოს ვინმეს, ნახოს კარგი თვალი, ეს სულ აქვს დედაჩემს და ბებიას ქონდა, დედა მე დამიჯერე, კაი თვალი მაქვს, აი ვერ ხდებოდი ეს რა რა ფრაზა იყო, ხო, მაგრამ აი რაღაცა თვალი, რომელიც შეიძლება შეგა რაღაცა პატარა შტრიხი გითხრას, ხო, ესე ესე და თლიანად შეიძლება შეცვალოს თელი. და მე არ მავიწყება ნანი, როდესაც მოხვდა პირველად 67 წელს პარიზში
და კაკატრიქსი იყო ის ძალიან ცნობილი პროდიუსერი და არაფერი არ ქონდა, ნუ რა უნდა ბებიეჩემის რაღაცა შეკერილი ორი კაბი წავიდა პარიზში, მაგრამ აი რო დავინახე იქაური სტილი და როგორ ეცვათ, წავედი ძალიან რა თქმა უნდა დიდი გონორარს არიღებდნენ და აი ერთი პატარა იმითი სტრიხით არა იყიდა ესეთი ღია ფერის იყო ულამაზესი ფერის ბასანოშკები და რაღაცა ფერის ესე ოღონდ რატო წავედი, მეტრო რო დავინახე იქ რაღაცა ესე ქუჩაში სადღაც რო შევხვდი, ეს იყო უკვე ჩემთვის мотиваცია რო წავსულიყავდი, რო მოვედიო შევხედა იმ რაღაცა მიხა საი დაიდა სულ იმ წუთში ეგეთი აი ამას ერგებოდა და ამას ყოველთვის ალბათ ეგ შველის როდესაც შენ მერაც კარგად აი кайთვალი რას ნიშნავს ხო იქა და მეც ავყვები მაგალითად ამას ეხა აყოლა ძალიან გიჟური მოდის ხა რომელიც რაღაცა ძალიან ახალგაზრდებს ხო აცვიათ მე მაინც მომწოს ის რაღაცა ტენდენციები ხო აუცილებლად პატარა იმაზე უნდა აყვა მაგრამ რაღაცას ინარჩუნებ მაინც შენ სტილს. თან უნდა მოგეწონოს ის რაც ტენდენცია. რა თქმა უნდა, მაგრამ ის მე მომწონს ყოველთვის რაც არის მოდაში. ყოველთვის ახლა ისე გიჟივით ახლა ძალიან აი იმ რაღაცებს შეიძლება მე ვერ მოვირგვან, არ მომიხდეს, მაგრამ მაინც რაღაც პატარა შტრიხები აშელებს. ხო. და არ ჩამორჩები. როგორც მუსიკალურ აი ჩემ გემოვნებაშიც ახლა შეიძლება მე საერთოდ ჰიპ-ჰოპი ხო ვერ ვერ რაღაც სხვა ამოვარდნილი ვიქნები, მაგრამ დეჩემსაც ეს აქვს რა რომ ახალგაზრდებს ყოველთვის უჯერებს, შეიძლება კოლაბორაციას უეძახ იმასთანაც ეხა რაღაცა ძალიან საინტერესო ძალიან საინტერესო პროექტი შესთავაზეს ნაირად და ჯერ უცებ პირველ ძალიან შეშინა კი ო დამანებეთ თავი მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან სერიოზული და კარგი რაღაცა იქნება ახალგაზრდებთან კავშირში რა ვერ ახალ დაასტარტან და ნანი ნუ აი რაღაცა მე მომწონს რომ არეშინია და მეც რომ მივახწევ ალბათ ცოტა ასაკობრივი მასე. ეს წინააღმდეგობა ქონიათ ამ თემაზე, რომ მაგალითად ნანი გეუბნებოდათ რომ ეს ჩაიცვი და შენ არ მოგწონდა და არიც. არა, ოდნავ რაღაც როგორ არის დისკუსიები გვაქვს და რაღაცას რო დაიჩემს, შეიძლება მე ისა ნატალია კიდე უფრო მძიმეა ამ შემთხვევაში, რომ რაღაცა თავისას აწובה ბოდიში ვითხე ჟარგონისთვის, მაგრამ მაინც კარგია, კი რა, იმარჯვებს ნატალია, იმიტომ რომ ის ახალგაზრდა და ის რაღაცა ცოტა წინ აი უსწრებს რაღაცას და თავისუფალია და უფრო აი მაგრამ თქვენ სამივე ხართ ანსამბლში, აი როცა გამოდიხართ არ იმჩნევა რომ აი ის რაღაც არის, ხო არის ესეთი ლამაზი აი ხო როდესაც იყო თავისუფლება 26 მაისს ჩვენი დიდი კონცერტი გარეთ იქ დიზაინერმა არაჩოლებმა გოგომ აი რაღაცა ოღონდ მაინც ნანი მიუთითა რაფერი უნდა ხო ნუ ეს აი მანე ეცოდა ჩვენ თეთრები ჩაგვაცვეს და იყო სხვადასხვა სტილისტურად ნატალია თქვათ რაღაცა ძალიან ისეთი პიჯაკი ეცვა მეც ისეთი უფრო დახურული და ნანი იყო შუაში მწვანე და თქვა რომ მე არც არ ქონია მწვანე და ეგებ სადოთ და აი კარგი გამოდის და შესანიშნავი ნაჭერი მო არის იყო უძირფასესი და რაღაც კარგად ნატალია ცალკე არის რაღაც სტილის შეგრძნება ხო რომელიც მგონია ან გაქვს ან არ გაქვს თუ ისწავლება რეალურად აბსოლუტურად ისწავლება ზუსტად დღეს დილას მე მქონდა სტილისტთან სერიოზული ღონისძიება მთელი ჩემი გარდერობი გადავარჩიეთ და დავტოვეთ სულს რაღაცა 3 თუ 4 რაღაც და მე მეკითხება ესეთ რაღაცას რომ შენი სტილი უნდა აუცილებლად გქონდეს აი რაღაცა ერთნაირი რაც რითიც გიცნობენ და მე უკვე შეგიძლია დაამატო ან აქსესუარები ან რაღაცა ფერი შეცვალო მაგრამ რეალურად სილუეტი ყოველთვის არის აი უნდა იყოს ისეთი რომელიც გიცნობენ შენი ხელწერა კი შენი ხელწერა რა თქმა უნდა და ეს შეიძლება რა თქმა უნდა იცი მაინც უნდა გიხდებოდეს ის რაღაცა შტრიხები რომელიც შენი და უფრო კიდე უკეთესად გაჩვენებს ეს ნანი ხშირად უძია რა თქმა ჩაიცვა ის რომელიც გამოკვეთავს იმ რაღაც დეტალს რომელიც თავის და ეხა მაინც ძალიან ახალგაზრდებს სხვა დამოკიდებულება აქვს უნდათ კომფორტულად და არ აქვს მნიშვნელობა უკან გიხდება ის ვიცი არა დაფარო და ჩემი საერთოდ არა ძალიან იუმორიც აქვს რა თქმა უნდა და ესე იცი რომ გავივლი და უკვე ვიცი რომ რაღაც უნდა ის არ შეიძლება რომ დაიფარო და მე რატომ ვიყავ მანდ მე ძაკ რატომ შეხედო ესე იცი
ოღონდ რაც თავარია, რასაც მეუბნება, ვეკამათები კი არა, რაღაცას ვეჭიდავები და მე მაინც იმას ვაკეთებ, რაც ხო კამათო. კი რატო? ნანის შემთხვევაში გასაგებია ნატალიკოს თუ უჯერებ, ანუ აი რასაც გავუსვით ხაზი, რომ ახალი თავა და ისე მეუბნება ხოლმე. აა, ეგება ეს კაია და უკვე ვხვდები, რომ დიდი დახმარებული არ არის და რა თქმა უნდა ვეთანხმები. მე ძალიან ჩვენ შორის დარჩეს ახლა ესეთ ვილაპარაკი. მე მეუბნება რატო უჯერებ ნანის? ვერ გაკეთებ. მე საწყალია. როგორც ვიზახრა სამში, შუაში და შუაში. მე კი ვარ მე ეს ვიზახრა მედიატორი ვარ და მართლა ვარ ალბათ ნანის და ნატალიას შუაში ვარ და სუ რაღაცა გაჭყლეტილი ვარ და ფიქრობ მე მითხეს რომ ამდენს ნულაპარაკობ რატო და ჩაცმაში აი ყველაფერში ესე. ხალხატანო მარიკა, ვის აწს ითვალისწინებდით და ითვალისწინებთ ყველაზე მეტად, როდესაც არჩევთ რა ჩაიცვათ? როცა მარჩევ რა ჩავით. აი მაგალითად ტელევიზიაში მოდიხართ სტუმრად. ტელევიზია. ეკითხებით ვინმეს რამეს? არავისაც არ. მე ვიცი რა ჩავით. ხა. ის კი არა იქ მე დაბახვა რომ მონაწილეობდით. კი. მხატვარი მირეკავდა. ხო იცით რა არის სიუჟეტი? გენდობოდნენ კი. ხო და თქვენი იცით. და მე ვიცოდი და კიდე კარგი მაქვს რაღაცეები, რომელსაც 100 წელი არ ჩავიცმევ და გადაღებებზე გამოვიყენებ. უხდებოდა. ნათელა, აი ხალბატონმა მარიკამაც ახსენა რაღაც ასაკთან შესაბამისობაშიო და აი ასაკსაც ალბათ თავისი მოდა აქვს. ხო, არის რაღაცა რომელიც მხოლოდ ახალგაზრდას უხდება, არის რაღაც თანსაცმელი. არის კი. ხო, აი ხო, კითხვის სახით. კი, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით არის და ჩემთვის მაგალითად აი ეს ქართული სტილი განსაკუთრებით ასაკობრივი სტილი არის მაგალითი იმისა, როგორ უნდა გამოიყურებოდე, როდესაც უკვე ცოტა უფროსი ხარ და სხვა მაგალითი არ ვეცი რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემი აზრით მართლა ქართველი ქალბატონები ყველაზე დახვეწილები არიან ასე. კარგია. ხო, იმიტომ რომ ისიც გამოვირჩევით რა ვქნა. მართლა გამოვირჩევით. ანუ ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ჩვენ სტუმრებს ვასიამოვნო. ძალიან დიდ პატივს გცემთ, მაგრამ აი რამდენი მსმენია, თუმდაც დემნა ხო არ შეიძლება, ხო მოდაზე ვაკრებო დემნა ხო. დემნასაც როდესაც ქონდა ინტერვიუ, ზუსტად იგივე თქო, რომ მე ჩემი სტილი დაიხვეწა მაშინ, როცა მე უყურებდი ჩემ ბებიებს და ერთ უშავიეცო, იმიტომ რომ ნუ გასაგებია ძალიან განიცდი და თავისი მეუღლეს სიკტულს და მეორე ბებიას ძალიან უყვარდა, ძალიან რაღაცა გამორჩევა და აქსესუარები და ეს ესეთი ძალიან მართლა ლამაზი სილამაზე, ქართული სილამაზე, რასაც ქვია და ეხლა ბალენსიაგაში თავის, ნუ რა თქმა უნდა, ბალენსიაგას არქივებიდანაც იღებს დაგონებას და თავის ბებიებისგანაც რაღაცას ამატებს და ნუ აი ეს მასულ ისტორიას ყვება რა, თითქოს, ხო. კი, და ჩემი აზრით, აი თუმდაც ჩემი მამიდებიც სუ უყურებ და აი მართლა ცდილობენ რომ აი ბრასლეტის საყურე რაღაცა სამკაული შარფი და ძალიან ამაზე და კარგად ხმარობენ ამას. ქუჩის მოდა ვახსენეთ და ნათელა თქვენც ხშირად გიწევთ მოგზაურობა და დარწმუნებული ვარ რომ რაღაც მახვილი თვალი თათვალიერებთ კონდე ქუჩებში ვის როგორაცვი არამხოლოდ თბილისში არამედ ევროპის სხვადასხვა ქალაქში. შედარების შესაძლებლობა გვაქვს? მე მაინც მგონია რომ თბილისის ქუჩის მოდა ისეთია გამორჩეული. ლონდონში მაგალითად ან პარიზში რეალურად ახალგაზრდებს დიდათ არაინტერესებთ რა აწვიათ. აი ტანსაცმელი არის ალბათ ბოლო, რაზეც ფიქრობენ. თბილისში მაინც რასაც ვატყობ ახალგაზრდებს, თითქოს ისე გამოიყურებიან, რომ ვითომ არაინტერესებთ. არა და რეალურად ვატყობ, რომ ამაში ძალიან ბევრი, ამაზე ძალიან ბევრი აქვს ნაფიქი. ბევრს ეძებენ იმას, რომ ვითომ არაინტერესებთ ისე გაკეთებს. ზუსტად, ზუსტად, ზუსტად. და მაგრამ აი ეს რომ შევადაროთ ახალგაზრდები, ესე ვერ ვეტყვი სად უფრო ინდული ახალგაზრდა. იქაც გამოაჩენა აქაც ახალგაზრდები. მას აი ჩვენთან რომ მე მაგალითად არ მომწონს, როდესაც ახალგაზრდები ძალიან გაპრანჭულად არიან და ტრენდი აი ეს რაღაცა ისინი ისეთ მაღაზიებში შეიძლება იყოს. აი წარმოუდგენელია ევროპელებისთვის რომ ის იმ ასაკში შევიდეს და იმ მაღაზიაში იყოს. ეს ნამდვილად ძვირადღირებულ ბრენდთან. ხო, არ არსებობს არა, იმათაც ძალიან საკცენტებია. სხვა აქცენტებია იმ ახალგაზრდა. დრო იყო, უფრო ვიყავი და ნუ
გამოვედით სკოლასთან და ბავშვები როგორი ჩაცმულები ხახნო ჩვენთან რო რაღაც დახეული ჯინსებით, რაღაც იქვე სკოლის წინ პარკში შეკრებილები და მღერიან და ცეკ. აი, რო ვერი ფიქრებ, რო ამათ დღეს სკოლა დაამთავრეს და აქვთ ასეთი პარალელზე კონტენტები. არც კიდე ტელეფონები აქვთ, აი მარტო რო ირეკება. აი მარტო რო ირეკება. არანაირი სურვილი იმის რო მე-13 და მე-14 და ის რო გქონდეთ. ხო. აი ძალიან სხვანაირი. მე მარტო ჩემებზე კი არ ვამბობ, ნუ იმად ბავშვებთანაც, მეგობრებთანაც ქონდა. ყველა ერთნაირები არიან. ხო, არა, იმიტომ რომ აი ნაკლებ ყურადღებას აქცევ. უფრო სწავლა. სხვა პრიორიტეტებია. ხო, სწავლა არის იმათვის პრიორიტეტი და ნუ აი რო წავიდნენ რაღაც დაათვა, აი რაღაც ნახონ, აი ესე იკრიბებია. ჩვენ აი ჩვენთან ცოტა. კი ბატონო. ქალბატონო მარიკა. ევროპა. მოდა ბრუნავს ხო მართლა? აი აი ლიპები. ხო, დაბრუნდა. არ მომიხსნია. აი მაშინაც კი როცა არიყო. აი ხომ დიახანიან აქტუალურია. ყველა ჩემი კაბა, რომელიც მამი და ჩემის გარდერობიდან მაქვს. ახლამაც ვია ხოლმე და ყველას აქვს ლიპები და ჩვენივრად ვირგება. ბროშები. დედა ჩემი დილა ხალათი რასაც ქვია არ ქონია. დილას რო დგებოდა და მოწესრიგდებოდა და იმის გასაკეთებელი იყო. მე გავარდებოდი, შემოვარდებოდი. სადილიც დალაგებაც და რეცხვაც ყველაფერი. უნდა მოწესრიგებულიყო პომადა, წაესვა ბროში, გაეკეთებინა და ისე იწყებდა საქმეს. კი, ეგ ამბავი ჩვენთან. ჩვენთანაც არა, ჩვენთანაც ასეა. ხო, აი სადილი ბროში. და ნატალი ნანი შემოდის, რომ ბავშვს არ შეეძლო დილას ესე. ხო, რო ისე არ შეეძლო. ესე, ხო, არა ეგარი კარგი რა. ხალბატონი ნანი თვითონ ასე არ არის თავად, დილი და მე არის. მანამიკამდე გავა უკვე უძო. ა, მე მეკრო ჩვენ გვეუბნებაა. იცით რა მინდა რომ გითხოთ? აი თუ გყავთ აი ასე, ნათელა არის დღეს ჩვენთან სტუმრად და საუბრობდით ტენდენციებზე. აი რაღაცა მოდის სახლები, რომლებიც ყველაზე მეტად მოგწონთ და მაგალითად სალორანის სახლი და აი მისი ყველაზე მეტად მისი სტილი ყველაზე მეტად მოგწონთ. გამორჩეული თუ გაქვთ ასე თუ არა? მე მაინც ძველი ისა ვარ და შანელი უკმონწოს ყველაზე მეტად რა. კარგი არჩევანი არის. ამაზე ერთი ყო ძალიან ჩვენება ულამაზესი შანელის. ის ხო, აი. ეგა გააქვს ასე მოდის სახლები გამორჩეული. არა, მაგრამ აი შანელს გავა. შანელი კარგია. ნათელასთან შეიძლება ეს შეკითხვა თუ რთულია. არა, არა, არის. არის შანელი. ხო, ზუსტად ვიცი რომ ეს არის the row. ხო. დებიოლსენების სახლი. ერმესი. ხო, აბარა. და ნუ მესამე იცვლება. ერთი პერიოდი იყო ბოტეგა ვენეტა. ეხლა ძალიან მომწონს იულე პელიპასი, რასაც აკეთებს თავის ბრენდში, ცნობილი უკრაინული ვოგის ყოფილი ფეშენ დირექტორი. იფსალორანი არ მოხთა? ტოპს. ძველი კი. ხალი მამაცია. მე ძალიან გიატრანელი, მაგრამ მე ჰოლანდიელი დიზაინერები რაღაცა ძალიან მომწონს და ბელგიელები და ჰოლანდიელები რაღაც საოცრად გამოირჩენ. მაგარია. მომწონს რაღაცა უცნაური, ხო, ძალიან რაღაც გადარეულობაც არ მომწონს. რაღაც რო ვერ გაიგებ, ხო, იცი რა რა არის და ავანგარდი. რაღაც აი ახლა რო გისმეთ ხვდები, რომ აი ყველგან და ყველაფერში ზომიერება. კარგი გემოდება რა. არის ძალიან მნიშვნელოვანი ზომიერება. აი ზუსტად ეს არის. რო არ გადავამეტოთ? კი, არაფერი. ეს შეგამჩნიეთ ჩანს და ამიტომაც გამოირჩევით ყოველთვის. მადმუაზელ შანელი ამბობდა, რომ სახლის გამოსვლის წინ ერთი აქსესუარი უნდა მოიხსნა. ზედმეტი რა არის? ზედმეტი რა არის? ნამდვილად ასეა. და თუ ერთი და და ერთი შავი კაბაც. ერთი შავი კაბაც. ერთი შავი კაბაც უნდა კონდეს გარდერობში, ხო, ამასაც ამბობ. მე მარტო ერთი და. და ასე რომ სტილისტმა გითხარო, ანუ ესენი არაფერი არ იყოს.
გადააგდეო თუ გადადეო თუ გააჩუქეო და რაღაცები გააჩუქეო ან გადააგდეო, იმიტომ რომ უკვე გასაგებია. რაღაცები მინდევს, ფანტასტიკური ნივთები, აი მართლა collector's piece, რასაც ქვია, კოლექციონერს, ვიღაცას შეიძლება ძალიან დაინტერესოს. DNG-ის ბოლო კოლექციიდან კაბა, აი რო დაიხურა სახლი, იყო ბოლო კოლექცია. ჯილ სანდერის ქუდი ვუალით, რაღაცა მეზონ მიშელის ყურები, აი რაღაც სასწაული რაღაცა. საკოლექციონერი. რაც მართლა კოლექციაში შეიძლება ვიღაცას მოეწონოს და მე გამორიცხულია სადმე რო გამოვიყენო. არ მგონია. და როგ შენ თვითონ ვერ გააკეთო? პატარა მაღაზია უნდა. კოლექცია. აი ვიფიქრე უკვე მაღაზია რაღაცა პატარა ვინტეჟი. საინტერესო იქნება. დაიწვევით. ხო, დაინტერესებაც ისე იქნება. აქტიური. რა დაგავდით ვუალიანი. რაღაცა ხელს მოკიდებს ყველაფერი გამოუვა. ყველაზე გემოვნებიანი ქალიც, აბა, ვინ გახსენდებათ პირველი და ამით დავამთავროთ. ქალბატონი ნანი ბრეგვაძე მე პირადად. ოღონდ ბატონო. ნუ პირველი უცებ გამახსენდა, ეკა თქვენ და ასე შემდეგ მოგა. კი, ნანდო. თქვენ ვის გამახსენდა? ქართველი იყოს, უცხოელი იყოს? ნანისნაირი არც ერთი არ მეგულება ჯერჯერო. აჰა. შევთანხმდით ამას ეკა. ეკა ნანი. ეკა რა ვინ უნდა ჯერჯერო? პატი არა ქართველი ფასმაში. მაშინ ეკა თქვი მამალაძე. ან ნატალია. ნათელა მაშინ ქართველი, მანიკა უკვე ვახსენე ერთ გადაცემაში მახსოვს. კი. სალომეც ვახსენე ჯვარცდები. კი ბატონო. ამეთ ქართველი ტატუნა სტილი მომწონს ძალიან, ნიკოლაიშვილის სტილი ძალიან მომწონს. და უცხოელებიდან, ნუ ჟაკლინ კენედი, გრეის კელი, რა თქმა უნდა, ოველთვის დარჩებიან, როგორც ესეთი ყველაზე ხომბათ გემოვნებიანი ქალბატონები და თანამედროვე, აი მიჭირს ახლა რომ ვფიქრო, ალბათ ისევ მერი კეით და ეშლი ოლსენები ძალიან მოგწონს შენ ესე. მე მაგათ არ ვიცნო, ვისაც ვიცნო. ისინი მოგწონდა. ეს ბავშვები ხო ძალიან. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ასეთი საინტერესო საუბრისთვის.